დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში ჩვენი საყვარელი რუბრიკის დრო დადგა სტუმარი წიგნით, თუმცა მანამდე შეგახსენებთ, რომ ლიტერატურულ სამკუთხედს წარმოგვიდგენ სულაკაურის გამომცემლობა და დღეს ჩვენი სტუმარი იქნება სამოქალაქო აქტივისტი სალომე ბარკერი. სალამი კიდევ ერთხელ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. დიდი მადლობა რომ დაგაყვეთ. მადლობა რომ ასეთ რთულ პერიოდში. მოგაცდინეთ ფაქტიურად. არაუშავს თქვენთვის ყოველთვის სიამოვნებით მოვწდები ხალხო მართლა ძალიან გამიხარდა რომ დამპატიჟეთ, იმიტომ რომ გიყურებთ ხოლმე, ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და უბედნიერე ესე ვიყავი, როცა მოვწვიეთ, ეგრევე გამომვარდი. ძალიან ძალიან გვიხარია. მეფიქრობ რომ ბევრ სხვა რაღაცას ერთად დღეს ის стереოტიპიც დაინგრევა, რომელსაც ბოლო ესე ვთქვათ თვეებია მიუყვებით, რომ ხო, შეიძლება. კანონები არ არის საკითხული. ციგნურები რა ვარ? არა ვარ თუ ციგნურები ნამდვილად, მეგობრებო, ვისაც გეგონათ დიდ ბოდიშს ხიხთ კიდევ ერთხელ დარწმუნდებით ამაში, მაგრამ მოდი სანამ გადავალთ შესანიშნავი ავტორის შესანიშნავ ციგნზე, ჩვენ ბუნებრივია, ყველას ძალიან გვაინტერესებს სუკას მდგომარეობა. კი ბატონო, ესე იგი სამართლებრივად რაც შეეხება მის მდგომარეობას, ჯერ ამით დავიწყებ, ის დღეს იქნა დაზარალებულად ცნობილი, თუმცა საისეთი მოხრით, რომელიც ჩვენ დიდათ არ მოგწონს, იმიტომ რომ ეს არის მოხრი, რომელიც შეიძლება რომ აი თქვათ, არ ვიცი, ქუჩაში რომ შელაპარაკება მოგივიდეს, უცებ და ვიღაცა რაღაცა მოგერიოს და ქცემოს ორმა კაცმა, იგივე მოხრი არის დაახლოებით, რაც ახლა სრულის ისუნალია, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ვიცით მეზობლებისგანაც, რომელსაც გამოკითხეთ და ზოგადად ბევრი სხვადასხვა ადამიანისგან, რომ თქვათ ეს იყო წინასწარ განზრახული ჩასაფრება, ეს იყო რაღაცა ორი დღე იქით გამა ის მანქანა, ეს უკვე არის დამამძიმებელი ბელი გარემოება, ასევე დაავიწყე პოლიტიკურად მოტივირებული იყო ხალხი. ეგ ხო ცალკეცხადია, იმიტომ რომ როცა ფიზიადაგზე კონფლიქტი. კი, როცა ვთქვათ მას სახეში და წაქცეულს წიხლებს ურტყამდნენ თავზე დასახოდნენ, რომ შენ ვის აგინე ბიჭო, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ ეს ანგარიშწორებაა. ჩალავაპოაშვილის მიერ გამოძახილი იყო რაღაცა ასე ვთქვათ, გვაგინე მე შევრაცხებს გვაყენებენ სალომე და ზუკა რაღაცებს რო პოსტავს ხოლმე. რო არ ცხენია საერთოდ პარლამენტის თავმჯდომარეს და არ ახსოვს რომ პარლამენტის თავმჯდომარე არის, კიდე ცალკე საკითხი არის და რომ თავი რომ მოიხვედრა Amnesty International-ის ნიუზში როგორც აი ამ საქმის გამკეთებელმა და ასევე ადამიანს ახეზე ქირურგიული ჩარევა დასჭირდა, რაც კიდევ არის ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ სისხლის სამართლის კოდექსით დამძიმდეს ეს გამოძიება. მიუხედავად ამისა, რომ ქონდა გამოძიებას ყველანაირი ეს საფუძვლები, ასე ვთქვათ, პირველივე წამინდა და ჩვენ ამას ვეუბნებოდით, მაინც საქმეზე დაზარალებულად უკაცნო იმ მუხლით, რომელსაც ჩვენ არ ვეთანხმებით და ეს დაფიქსირდა, როცა გაეცნო თავის სტატუს ზუკა. რაც შეეხება და ჯანმრთელობის მდგომარეობას, ანუ სამართლებრივ გარდა ძალიან გადასარევად არის, არ ვიცი ხა, არ მინდა რომ ეს ახკული იყოს გამოწვევა, რომ კიდე სადეთ მიჭებო, ანუ ესე არ მინდა რომ იყოს, მაგრამ კარგად არის, ანუ არაფერი ცხვირზე ოპერაცია ჩაუტარდა. დიდი მადლობა. ვიყურებს ალბათ, იმიტომ რომ იცის რომ აქ ვარ, იმიტომ რომ ყველა სტუნი წავჭამე, რომ ეთერში ვიქნები მეთქი, ამ შემსაყარო გადაცემაში, ამიტომ ვეჭოლი გვიყურებს ეხაც ხო და კარგად არის, თვალი აქ ცოტა ჩაშავებული, დანარჩენი არაფერი. ისეთი სულიერად ცხადია მსგავსი წარმონაქმნები, ვერაფერს ვერასოდეს ვერ დააკლებია, თუნდაც უფრო მძიმედ გასწორებოდნენ, ამიტომ he's okay, he's fine. კი ბატონო, დიდი მადლობა. მაგრამ არ გინდათ ხა კიდე არ მოინდომოს ცემა, ანუ საკმარისია, დიდი მადლობა. აი, მე ხალხებს არა მარტო ზუკას შემთხვევაში ზოგადად უკან მოვიტოვებთ ამ ყველაფერს და ცხადია, კი, მე მართლა თან აუცილებლად წარდგები ან მართლმსაჯულების წინაშე შეიძლება გეთანხმები და ასევე მინდა აღნიშნო, რომ ის ყველა ადამიანი, რომელიც ამ საქმეს იძიებს, ვერ იძიებს ან არ იძიებს, ეხა მე ვიცი, რომ იქ რაღაცა რიგითი პოლიციელები არიან, რომლებიც თავის საქმეს აკეთებენ, მაგრამ სადღაც ეს პროცესი ცოტა ზევით არის გაჭედილი, ხო და მე მინდა ყველა დავარწმუნო, რომ ხალხო თქვენ დაოქმებული ხართ რა, ანუ რაღაცა დოკუმენტები არსებობს უკვე და გთხოვთ, რომ მიეცით საკუთარ თავს იმის საშუალება, რომ ღირსება გამოავლინოთ და თუ არ გაძლევენ ამ საქმის გამოძიების საშუალებას თქვათ, რო არ გაძლევენ და რაღაცნაირად თქვენი თავი გადაერჩინოთ ამ პროცესში, იმიტომ რომ სულ რამდენიმე თვე არის დარჩენილი, რაც ეს თავრობა შეიცვლება ჩემი დიდი რწმენით და სამწუხაროდ ყოველას მდგომარეობა გახდება უფრო უარესი, ვინც იყო ჩართული და ვინც რამეს არაკეთებდა, რაც ევალებოდა. ფორმა გაცვიათ და ცოტა ღირსება ამუშავეთ თუ შეიძლება. ასე ვფიქრობთ ჩვენ. სალომე, ძალიან გიხდება კლასიკური აუდიო და ეხლა წიგნიც მოიხდინე თუ შეიძლება. ხო, მე მგონი ჩემ წიგნს დავემსგავსე ჩემი კლასიკური აუდიო, იმიტომ რომ მე წარმოდგენა არ მქონდა
მომხდარ ამ ადამიანის არსებობის შესახებ. Უბრალოდ ჩემი ერთ-ერთი საყვარელი გამომცემლობა არის პოლინომიალი, რომელიც ხოთაშორის ზუკამ 2023 წელს გამოცემული ციგნების ახალწო საჩუქრად მაჩუქა ყველა. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ წიგს ყდით არს ჯიან, ეს ძალიან ცნობილი გამოთქმა არის, მაგრამ ამ გამომცემლობის ყველა ციგნი ერთმანეთს ძალიან უხდება, ეს ერთ გვერდიბერდას ხოლმე თაროზე. ეს არის, არ ვიცი, ვინმე იღებს თუ არა, ჯოან დიდიონი, ჯადოსნური ფიქრის წელიწადი. ეს არის ციგნი, რომელიც წავიკითხე ხოთაშორის ერთ კვირის წინ, როცა მოდიოდით მე და ზუკა გურიდან იმ ამბების შემდეგ, როცა რაღაც მანდაც ჩასაფრებას ასე ვთქვათ უწყობდნენ და მატარებელში სხვა რა საქმე მქონდა, დაახლოებით 4 საათში ეს ციგნი წავიკითხე და მახსოვს ესეთი რაღაცა, რომ მე-18 გვერდზე დავიწყე ტირილი. ანუ ეს ციგნი ჩემთან ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ ეს ციგნი არის გლოვის შესახებ, ჯოან დიდიონს უეცრად უკვდება ქმარი და ეხლა ამით არავის არ ვასპოილერებ, იმიტომ რომ ეს ძალიან ცნობილი ამბავია და პირველივე გვერდებზე ყველა მკითხველი ამას ნახავს. უეცრად უკვდება ქმარი და მე რაღაცნაირად მიყვება მთელი წელი, შვილი ყავს ასევე ავად და ამ რაღაცნაირ ტურბულენტურ წელზე წერს. მაგრამ წერს გასაოცრად, ჩემთვის ის რის გამოც ცრემლები წამომივიდა მატარებელში და მახსოვს რომ ზუკამ გამომხედა და რა ხდება, რა გჭირს რომ მკითხა, მეთქი ძალიან კარგი წიგნია, ეს უპასუხო, იმიტომ რომ ისეთი სიტყვები და ისეთი პასაჟები ქონდა მაგ დროს, რომ ძალიან გავაულე პარალელი საკუთარ თავთან, როცა მე მომიკვდა და 5 წლის წინ. არ მინდა რომ ეს ახლა იყოს ახკმული რაღაცა პირად ტრაგედი რაღაცა, ხო ხდები როგორც იციან ხოლმე, მაგრამ მე არაერთხელ მიფიქრია რომ ხო არ დამეწერა რამე მაგალითად საკუთარ თავზეც, როცა სოფი მოკვდა უეცრად ტრაგიკულად და ის განცდები რომელიც მაშინ მქონდა, ხო არ და შემენახა სადმე და ესე პირადად შენახული მაქვს ჩემთვის, თუმცა არ მიფიქრია ამის გამოქვეყნება, მაგრამ ამ ქალს რაც უწერია და როგორ სიტყვებითაც ის წერს, მაგალითად ერთი ძალიან კარგი ესეთი ადგილი მახსოვს, როცა საავადმყოფოში მიდის და ექიმი ფიქრობს უთხრას თუ არა მას, რომ მისი ქმარი უკვე გარდაცვლილია. იქვე სოციალური მუშაკი ამ ექიმს ეუბნება, რომ კი, უთხარი, იმიტომ რომ ეს ქალი არის თავდაჭერილი კლიენტი. ნუ ქართულად ესე არის ნათარგმნი, ხა როგორ არის ინგლისურად ზუსტად არ ვიცი და ეს იყო რადგან ამეტირა, იმიტომ რომ მე მახსოვს საკუთარი თავი, როცა თქვათ ლაგოდეხში მივდიოდი მანქანით იმისთვის, რომ არ ვიცი, უკვე ვიცოდი, რომ სოფი თქვათ ჩანჩქერში ჩავარდნილი იყო და უკვე ძალიან ცოტა შანსი იყო იმისა, რომ იქ რაღაცა ცოცხალი ყოფილიყო ბავშვი. ვიღაცებს ურეკავდი, ვისაც მეკონა რომ რამე დახმარება შეეძლო ჩემთვის, მაგალითად მახსოვს რომ ურეკავდი ლაგოდეხის ნაკრძალის უფროს, რომლის ნომერიც გავარკვიე და დარეკვამდე მახსოვს ფიქრობდი და პირად რაღაცა სხვაებია ხმა, მაგრამ არაუშავს თუ თქვენ ეს მოგცემთ საფუძველს რომ ეს ციგნი წაიკითხოთ, გთხოვთ წაიკითხეთ. ურეკავდი და სანამ დავრეკავდი ამ ნომერს ავკრებდი და სანამ რამეს ვეთყოდი ამ ვიღაცა გიორგი რაღაც გვარი არის, არ მახსოვს ეხა. ვფიქრობდი რომ ეხა მეთქი რომ ვრეკავ, ეს რამდენად წორინაბიჯია, ნეპოტიზმი ხო არ არის მეთქი, ანუ აი მაგეებს გავდიოდი, მიუხედავად იმისა რომ ვიცოდი რომ ჩემი 16 წლის და უკვე სავარაუდოდ 99% მკვდარი იყო, მაინც იმაზე ვფიქრობდი რომ ეხა ჩემგან ეს უხერხული ხო არ არის თუ რაღაცა და ამან ძალიან გამაოლებინა კავშირი ამ ქალთან. მე რო ნახე მისი დოკუმენტური Netflix-ზე, რომელიც დევს და ძალიან კარგი დოკუმენტურია და მანდაც არის ამ წიგნიდან პასაჟები და საერთოდ ასევე დაგუგლე მე რომ ნახე რომ თურმე პულიცერის პრემიის ფინალისტი არის ამ წიგნის გამო და ძალიან კარგად აქვს აღწერილი გლოვის ანთროპოლოგია. როგორ შეიძლება რომ და ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი მგონი არის, რომ ეს გლოვა არის არ არის მორწმული ადამიანის გლოვა. ეს არის გლოვა, რომელსაც ადამიანი განიცდის, რომელიც არ არის მორწმუნე, არის ათეისტი. არ ჯერა რომ რაღაცა და არ ჯერა რომ ყველა კარგად არის და სამოთხეში ეხა განისვენებს შენი რაღაცა მეორე ნახევარი თუ რაღაცა ეგეთი, რაც ასევე ჩემთან ძალიან ახლოს არის, იმიტომ რომ არც მე არა ვარ მორწმუნე, ასე ვთქვათ, და მეც ათეისტი ვარ და ჩემზეც არ მოქმედებს დამამშვიდებლად, როცა ვთქვათ მეუბნებოდნენ რომ კარგად არის და აი მერე და რაღაცა და ანუ მისი გადმოსახედიდან ეს ციგნი ზუსტად მაგიტო არის ჩემთვის ყველაზე ახლოს ყოველ შემთხვევაში, რაც ბოლო პერიოდში მაქვს აკეთხული და ამ წლებში, რომ ესეთი ურწმუნო ადამიანისთვის, რომელსაც არ შეჯერა რომ რაღაცა მეორე სიცოცხლე არსებობს და მერე კიდევ რაღაც იქნება და რაღაც ასე შემდეგ, რა რთული იყო ეს მთელი ფაზები, რამდენად როგორ თქვა რაღაც ტრივიალური საკითხები რამდენად გამნიშვნელოვანდა და პირიქით მნიშვნელოვანი საკითხები რამდენად გატრივიალურდა და როგორ გადაიტანა ამ ადამიანმა ეს ერთი წელი და რაღაცნაირად ძალიან დიდ პატივს ცემ
რო ნახე მე Netflix-ზე დოკუმენტურში თვითონ ადამიანის პერსონაჟის ძალიან მომეწონა რაღაცნაირად. ხო, ეს კიდე მე ვფიქრობ, რომ მატებს სიმძაფრეს ამ ტექსტს, იმიტომ რომ მაინც რაღაც ალბათ კონტექსტები ძალიან ზემოქმედებს ხოლმე და ეს არის ხალი, რომელიც პირველ რიგში გარდა იმისა, რომ რეალურად ყველაფერი ჰქონდა, ხო, საყვარელი ქმარი ყავდა, რომელიც აქვე ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის, იყო ასევე მწერალი, რაც ნიშნავს იმას, რომ ეს გაზიარება ყოველდღიური, ხო, ამ ცხოვრების, ამბების, დეტალების იყო ჩვენ დღის წესრიგი. ქალი, რომელსაც ნებისმიერი, არ ვიცი, ნებისმიერ ქვეყანაში ელოდნენ, იმიტომ რომ იყო ვარსკვლავი, არა მხოლოდ იმიტომ რომ აგრა წერდა, იმიტომაც რომ მას ჰქონდა სტილი უნიკალური და სელინის სახეც იყო, ხო? რომ უყურე, მივხვდი რომ Devil Wears Prada შეიძლება ანა ვინტურზე იყოს, მაგრამ ანა ვინტური არის ამის კოპია, ესე მგონი. ძალიან ბევრი გავლენა ჰქონდა უდიდესი, არა მხოლოდ ისე ვთქვათ, მემუარულ ჟანრზე და ჟურნალისტიკაზე და ვთქვათ ლიტერატურაზე ჰქონდა მოდის სამყაროზე. გაძამიშოვანი და რატომ ამბობ ამ ყველაფერს? დგება დღე, როდესაც ყველაფერი ენგრევა, იმიტომ რომ ქმის გარდაცვალების შემდეგ ის ავადმყოფი შვილის 23 წელიწადში ორში კი იღუპება. ამიტომ ამ ხრე, ხო, ბაბადაკო უდიდეს და გამახსენდა მეც რომ კითხო. კი, კი, ანუ ამ წიგში არის რაღაცა ნაწინები იმისა, რომ შვილი უკვე ავადა არის და ასე შემდეგ, ანუ თითქოს აი რო არ მთავრდება ეს ფაზა, რომ უნდა ამოისუნთქო რა. ესეთი წიგნი არის ძალიან მოჭიმული კითხულობ, იმიტომ რომ არასოდეს არ სრულდება ეს რაღაცა გლოვის და ცუდი ამბების ფაზა. მაგრამ ამ წიგში არ შეიყვანა თავისი შვილის გარდაცვალება და მეც ალკე წიგნი დაწერა ამაზე, რომელიც ჯერ არ არის ქართულთან თანამედროვე, როგორც კი თარგმნის ჩემი საყვარელი გამომცემლობა, აუცილებლად მაგასაც წავიკითხავ. ერთი რაღაც ის თქვა მინდოდა კიდე ახლა, როცა ამბობდი, რომ ეს ქალი თვითონ პერსონაჟიც, თვითონ ადამიანიც ძალიან რაღაცნაირად სახასიათო პიროვნება არა, ანუ მე მართლა არ ვიცოდი მისი არსებობის შესახებ და ეს საბჭოთა კავშირის ბრალი არის ჩემი აზრით, რომ ჩვენ ესეთი ადამიანები, როგორებიც მართლა აიკონ ტიპები იყვნენ დასავლეთში, აქამდე არ შემოუღწევია რა ეხლა. ქალები მით უფრო. ხო, მით უფრო ქალები, ანუ 65 წელს ეხა ეს ქალი უკვე არსება, იყო რაღაცა შემდგარი იქ და ასე შემდეგ, მაგრამ 65 წელს აქ რა ხდებოდა, ანუ აი ეხა რო გავიგე ამისთვის ამ გამომცემლობას ძალიან დიდი მადლობა, რომ ზუსტად ესეთ ადამიანებს გვაცნობს და თან იმის თქმა მინდოდა, რომ კალიფორნიაში დაიბადა, რაღაც საკრამენტოში და მე ცხოვრობდა კალიფორნიაში, მე ნიუ-იორკში და ამ წიგში ძალიან ბევრჯერ არის, რომ რაღაცა იქ ვსადილობდით, იმათთან ერთად ჭამდით, იქ რაღაც, ანუ ჩემგან აბსოლუტურად განსხვავებული ცხოვრება ქონდა რა. ეხლა მე დავიბადე რავი სამტრედიაში, აგერდი ჯიხაში და მანდ გავიზარდა და მე ვარკეთილში ცხოვრობდი. ანუ აბსოლუტურად არაფერი კავშირი ამ ქალთან, არც კლასობრივად, არც ფულით, არც არანაირი, მაგრამ მან მაინც მოახერხა ის, რომ ისე აღწერა თავისი გლოვა, რომ აგერ მე სამტრედიელ ადამიანსაც სულში ჩამწდა და მატირა. აი უნიკალური, აი გლოვა მე მანდ ხდები. გლოვასთან ერთად უნიკალური ალბათ არის ის, რომ ხა საერთოდ ლიტერატურა სავსეა და შედგება ამ შედგება ზოგადად გლოვა და ადამიანის დაკარგვა არის ყველაზე ესეთი როგორ ვთქვა აქტიური ფერმენტი რაც დევს ხოლმე, მაგრამ განსხვავება და ალბათ ეს შეღწევა ხდება დეტალებით, რომელიც არის ამ ციკში. მე მახსოვს სახლის ჩუსტებს რო ვერ ელევა, ხო? იმიტომ რომ ნისნირთავს რომ მარტო მეც მაქვს მაგალითად ხდება და არ ველევით და ასე შემდეგ. სადღაც რაღაცა ცნობიერი, არაცნობიერი იწყებს ისეთ ფაზაში შესვლას, რომ შენ მაინც ელოდები. და ნუ ეხა ცხადია ის, რომ რაღაცა გადიხარ მაგალითად, ეხა ეს ისეთი წლები იყო თან 19 20 21, მე კოვიდი მოხდა ჩვენს ქვეყანაში და მე ვიგრძენი, რომ ძალიან ბევრი ადამიანი გახდა უცებ ჩემი ახლობელი, მარტო იმიტომ რომ დაკარგეს ბევრი ადამიანი ახლობელი რა, ოჯახის წევრი, იმიტომ რომ კოვიდმა რაღაცა ხელი დაარია ძალიან ბევრ ადამიანს და ვიგრძენი, რომ ეს ზუსტად მაგიტომ მოვიტანეთ დღეს ეს წიგნი აქ, რომ იმ ადამიანებმა, რომლებსაც დაკარგეს ოჯახის წევრები მაგალითად თქვა კოვიდის პერიოდში, თუნდაც წაიკითხონ, რომ ცოტა შვეება იგრძნონ, რომ მარტო არ არიან, ამასთან ძალიან გააავლებენ პარალელს. აი ამ რაღაცა დანაშაული შეგრძნებასთან მაგალითად, რომ აი ეხა ის რომ მომხდარიყო და მე ხარ დაბრუნდება ბერჯერ აქ ნახსენები, რომ ეხა ამას თუ არ გადაყრის მაგალითად თავისი ქმრის ტასაცმოს თუ არ გაასხვისებს და რაღაცა შეიძლება რომ მობრუნდეს და დაჭირდეს ეს თავისი სახლის ჩუსტები და ასე შემდეგ, ხო? და ის კუთხე რომელთაც მოკეთეს ქალი წერს თვითონაც გარდაიცვალა სამცხარად 2-3 წლის წინ და საკმაოდ მოხუცებულ ასაკში, მაგრამ ისეთი იყო Netflix
Netflix-ის დოკუმენტურში რო ვიყურე, ძალიან შემიყვარდა კიდევ უფრო რამდენად როგორ ლაპარაკობს, აი რაღაცა ძალიან გამხდარია. ცოტა ანორექსიისკენ მიდრეკილი იყო აშკარა, ძალით აჭმევდნენ ხოლმე და რაღაც დადგმაც არსებობს ამ ყველაფერზე, რომელიც დადგა, თვითონ დაწერა და იმაში შედის თავისი შვილის გარდაცვალების ამბავით და რაღაც ესე ხელებით ლაპარაკობს რა ამ Netflix-ში, რაღაც აი დოკუმენტურში, რაღაც ესე იქნოს ხელებს და ისე ყובה ამ ყველაფერს. ძალიან საყვარელი ისეთი მოხუცი ქალი არის, მოგინდება რომ ჩაჩქმიტო თუ რაღაცა, მაგრამ ნუ ისეთია რა. She is very cool, მოკლედ რო თქვა, რომ უსმენთი აი ეს რაღაც თავის ქორწილში იყო სათვალეებით, თელ ცერემონიაზე არასდროს არ მოხსნა ეს თავის შავი სათვალე და მაგას რო ვუყურებდი, სულ მე წარმომედგინა რომ ეს ანავინტური, მე მგონი მაგას ბაძავს მეთქი, იმიტომ რომ ანა ცოტა ახალგაზრდა არის უფრო მაგაზე და ესეც ვოგში მუშაობდა და რაღაცნაირად გონია რომ ეს იყო ინსპირაცია იმ ყველა coolness-ის, რომელიც მე აქედან წამოვიდა. ხო, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი სტილის შეგრძნება, აი ისახება შემდეგ უკვე წერის. და თან ეს არის ნამდვილი სტილი, ეს არ არის რაღაცა კოფი ვიღაცის, ეს არის ნამდვილად მართლა კალიფორნიაში მცხოვრები პიროვნების სტილი, რომელმაც მე რაღაცაები ესე გამოუშვა, ისე რომ ხობი მე მას ბაძავდნენ. აი, გარი ძალიან ესეთი რა, რა თითქოს ცხოვრება რომ ორად იყოფა, აი ერთ წამში რომ ინგრევა შენი სამყარო. და არასდროს არაფერი აღარ იქნება ისეთი როგორც იყო. და არაფერი რო ანუ ვერაფერი ვერ გივსებს რა და ეს რაღაცა უზარმაზარი სიცარიელე ჩნდება, რომელიც აღარასოდეს აღარ იფსება არაფრით. და მე ამასთან გამკლავება არის კიდე ცალკე ამბავი. თუ ამას უკლავდები, შეძლებ რომ ფორმა მიცე, ხო? ზოგ შემთხვევაში კინო იქნება ეს თუ ტექსტი და შემდეგ მიაგნებს სულ სხვა კულტურის საზოგადოებაში თითოეულ ადამიანს, რომელსაც ასეთ დიდ ძალას მიცემ, ხო, ეგ არის რეალურად ლიტერატურის. ხო, იმიტომ რომ ეს ძალიან იმდენად ზოგადად ადამიანურია და იმდენად უნივერსალურია მართლა და იმდენად საერთოა, რომ ვერ აი ეს განსხვავებებიც იშლება და ეგ სწორად თქვი რა, რომ აი მანამდე რაღაცა რაც მნიშვნელოვანი გეგონა ხდება უმნიშვნელოა ტრივიალური და რაღაცა თითქოს აი გვერდი და რო შეხედო წრიულმანები ხდება ყველაზე მნიშვნელოვანი რაღაც კოლოსალურად მნიშვნელოვანი, ხო? აი მე თუ ეს არ თუ ეს განგიცდია, მე ეს სიტყვას გვერდი და რო უყურებ გლოვაში მყოფ გლოვიარე ადამიანის ქცევას, ან შენთვის გასაგები არის აი ეგ ჩაჯინება რაღაც დეტალზე, რაღაცა როეჭიდება, რომ აი ეს და რაღაცა კი და გასაგებია. ხო, ხდები, რატო არის მნიშვნელოვანი? თუ არა, მაშინ გვერდიდან ჩანს ხოლმე რაღაცა, რომ ხო, გარეკა. რაღაცა არ გარეკა, ის რაღაცა დეტალი ხდება ძალიან მნიშვნელოვანი. კარგი, ის აქვს კიდე ამ ავტორს, რომ ეს არ არის მხოლოდ, ანუ ეს ადამიანი ჟურნალისტი იყო და წერდა ისედაც, რა ვიცი, ვოგიდან დაიწყო, მაგრამ ზოგადად სერიოზულ თემებზე, ანუ ხა არ გულისხმო რომ ვოგი არის სერიოზული, მაგრამ მაინც სამხრეთ ამერიკის პოლიტიკაზე წერდა, იქ იყო ჩასული და რაღაცა, ანუ საკმაოდ ნორმალური ჟურნალისტია და თან როგორც მოსწოთ მე დაგუგრე და წავიკითხე ყველაფერი მის შესახებ, იმიტომ რომ არ ვიცი. ცოდი, ესეთი ახალი წერის სტილი აქვს რაღაცა, რომელიც ამან დაამკვიდრა, რომელიც არის ალბათ უფრო საავტორო პოზიციას რო კიდე უფრო მეტად ავლენ, ვიდრე უბრალოდ რაღაც ფაქტების აღწერა. და მე რაც მომეწონა ამ წიგნში იყო ის, რომ არა მხოლოდ ის, რომ თავისი პირადი განცდები აღწერა ამ გლოვაში, გამოიკვლია გლოვაზე დაწერილი ყველა წიგნი, ყველა სამეცნიერო ნაშრომი. ორ ჟანრში მიიღო მან პრემია, ხო, მემუარულსა და ამ ჟურნალისტურ. კი, იმიტომ რომ გამოიკვლია ყველა წიგნი წაიკითხა, რა ვიცი, ფროიდიდან დაწყებული, არ ვიცი, ხო, კიდე ბევრი სახელი და გვარი შეგვეთა ასახელო, ყველა თი დამთავრებული, ყველა სამეცნიერო კვლევა წაიკითხა და იქიდან მოგვიღო და მოგვიტანა ის კონკრეტული რაღაცები, რაც გლოვასთან ასოცირდება. ვთქვათ, აი გლოვიარ ადამიანი როგორ იქცევა, როგორ შეიძლება როგორ ტკიოდეს ფიზიკურად გლოვა და შემდეგ, ანუ და ეს ისე აქვს, ძალიან ისე აქვს რა, სმუზლი, არ ვიცი, ქართულად რაღაცნაირად კარგად ჩართული ამ წიგში თავის მხატვრულ თხრობასთან ერთად და ძალიან ორგანულად სამეცნიერო რაღაცეებიც, რაც მე ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ალბათ ეს იქნებოდა მართლა ერთადერთი წიგნი, რომელსაც ესე სიამოვნების წავიკითხავდი, იმიტომ რომ ეხლა სასიამოვნო ნამდვილად არ არის ესე რაღაცა გლოვასთან ახლოს ჩავლა საკუთარ ტკივილებთან, მაგრამ ეს ზუსტად ის ხერხია, რომელიც ისე ჩაგატარებს ამ შენ საკუთარ ტკივილთან, რომ აქტოვებს რაღაცა კმაყოფილს და უფრო ისე რაღაცნაირად არა დასტრესილს, არამედ ცოტა უფრო გამოცლილს ამ ენერგიისგან, რომელიც არის რაღაცა ცუდი ენერგია. ესე იგი, ჯოან დიდიონ მე ხო ბრწყინვალედ დაწერა გლოვაზე, მაგრამ გლოვაზე დაწერილი წიგნი ასე შესანიშნავად რომ წერა. მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, ბევრი მიზეზის გამო. ხოლმე ძალიან დიდი მადლობა, გაგვახცენე ეს წიგნი. ბოლოს ჩვენი ტრადიცია არ მინდა რომ დავარგულოთ და მთარგმნელი აღარ მახსოვს და შენ შე. ეხლა ვეკითხვით, სამი მთარგმნელი იყოს, მე როგორც მახსოვს.
ეს არის თამარ ბაბუაძე, ლელა ფიროსმანაშვილი და ელენე მარგველაშვილი და ეწუნება, რა თქმა უნდა, თავის მეუღლეს და თავის შვილს ეს ციკლი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად ასეთი შესანიშნავი სტუმრობით. ტორეს რამე ხო არ უნდა ახსენო კიდე? აა, არაფერი გარდა დამშვიდობებისა, ჩვენ გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე, იმედია მგონი მომავალ შაბათს სამივე ვიქნებით. ნებით. მადლობა რომ გვიყურეთ.